Ucrainis khelisupleba sul upro ghia da mashtabul ukmaqopilebas gamotkoms prezident Zelenski shemdeg Mikhail Saakashvilis mdgomareobastan dakavshirebit ganxadebebs kveqnis sva magalchinosnebits aketeben. Mesam prezidentis mdgomareobas Kievshi khmamagla utsodeben adamianis tsamebas da kartuli otsnebisgan moitkhoven mietses Ukrainis mokhalakes sazvarga ert kurnalobis shesadzlebloba. Dges utsnobili gakhta rom Ukrainis sakhalkho damtsvelis ara erjeradi motkhovlis miukhedavat sakartvelos yustitsiis saministro mas mudmivat upasukhot toebs. Da tsotakhnis tsin kartuli otsnebis khelisuplebis ert-ertma liderma Teatsulukianma upasukha ukrainul ganxadebebs. Chven jurnalisti Nino Gazdeliani gvetqvis ras ambobs ministri Tsulukiani. Bada Teatsulukianma gaimeora is rasats martveli gundi atskhadebs rom Saakashvili tvitdazianebis rejimshia da tsdilobs sasjelis tavisdan aridebas. Kulturis ministris tkmit sakartvelos mesame prezidenti qvelagzit tsdilobs tavi daaktsios patimrobas da misi shepasebis soret am kampaniis natsili aris rom Saakashvilis khmedebebsa da ganxadebebs Ukrainis khelisupleba da mat shoris prezidenti Zelenski gamoekhmauren. Როდესაც პატიმარი არ ეგუება იმ სასჯელს, რომელიც აქვს მისჯილი კანონიერად და აირჩევს, რომ ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ აირიდოს სასჯელი, მაგალითისთვის შეუთვალოს უკრაინელებს, რომ ჩემი გული თქვენ გეკუთვნით და იმედი აქვს, რომ უკრაინელები ამის გამო დაიცავენ მას. Როგორც ჩანს, ამ მოწოდებამ იმოქმედა ზოგიერთ მათგანზე, მათ შორის პრეზიდენტ ზელენსკიზე და ის გამოვიდა სააკაშვილის გულის სანაცვლოდ და იცავს კრიმინალს. სასჯელი საჭიროებს მოხდას. პატიმარმა უნდა შეიცვალოს ქცევა, გამოიყენოს ყველა პროფესიის პროფესიონალის დახმარება, რომ მათ შორის ფსიქოლოგის თუ საჭიროა ფსიქიატრისაც და შეეგუოს სასჯელს. Ეს განცხადება თეაცულუკიანმა გააკეთა მწერალთა სახლში გამართული ღონისძიების შემდეგ და სხვათა შორის ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა შემთხვევით გაიგო, ვინაიდან როგორც ცნობილია კულტურის სამინისტრო ოპოზიციურ არხებს არ იწვევს იმ ღონისძიებებზე, სადაც თეაცულუკიანი იმყოფება. Და სულ ცოტა ხნის წინ კი, რომ მივუბრუნეთ ისევ მიხეილ სააკაშვილის თემას, უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის მრჩეველმა მიხაილო პოდოლიაკმა დაწერა ტვიტერზე, რომ ქვეყანა, რომელიც უფლებას აძლევს პრეზიდენტი პირდაპირ ეთერში მოკლას, ისტორიულ ცოდვას ჩადის. გაუშვით სამკურნალოდ სააკაშვილი, მზად ვარ პირადად ჩამოვიდე და წავიყვანო. აი ასე მიმართავს იგი საქართველოს ხელისუფლებას. სწორედ ქართული ოცნებაა იმ განცხადებების ადრესატი, რომელიც უკრაინაში ორი დღეა კეთდება. ომში მყოფი ქვეყნის ხელისუფლების წარმომადგენლები ითხოვენ, რომ სააკაშვილი გადასცენ. ასევე მიმართავენ დასავლეთის ქვეყნებს აქტიურად ჩაერთონ მიხეილ სააკაშვილის საქმეში. Nu tamashobt adamiani sitsotskhlit politikuri angarishtsorebistvis. Am ganxadebit Ukrainis sagareo sakmeta saministro sakartvelos khelisuflebas mimartavs. Kveqnis diplomatiurma uzeba Mikhail Saakashvilis garshemo ganvitarebuli mouvlenebi demokratiul kolapsat sheaphasa. SSRK შინაგან საქმეთა სახალხო კომისარიატის ყველაზე უარეს ტრადიციებში საქართველოს ხელისუფლება მიხეილ სააკაშვილის მიმართ იყენებს ფსიქოლოგიურ და ფიზიკურ ძალადობას. მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას დაუყოვნებლივ შეწყვიტოს მიხეილ სააკაშვილის შეურაცხყოფა და გადასცეს ის უკრაინას. ასევე მიმართავთ უცხოეთის მთავრობებს და საერთაშორისო ორგანიზაციებს. საჯაროდ დაიცვან უკრაინის მოქალაქე, საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი, რომლის სიცოცხლე საფრთხის ქვეშ დადგა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან პოლიტიკური რეპრესიების გამო. Ucrainești არ დარჩა არც ერთი სახელისუფლებო შტო, რომელიც არ გამოეხმაურა საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის დამძიმებულ მდგომარეობას. Სასამართლო პროცესში გუშინ მიხეილ სააკაშვილის ხილვის შემდეგ შეშფოთებულმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ საქართველოს ხელისუფლებას ადამიანის უფლებათა ევროპული ნორმებით ნაკისრი ვალდებულებები შეახსენა ავსტრიის პრეზიდენტთან გამართულ პრესკონფერენციაზე და დაუფარავად თქვა, რომ ეს არის უკრაინის მოქალაქის საჯარო წამება და საქართველოს ხელისუფლების მიზანი მისი სიკვდილი. Მოგვიანებით კი ტვიტერზე საქართველოს მართველ გუნდს მოუწოდა გაათავისუფლოს ქვეყნის მესამე პრეზიდენტი. ასევე მიმართავს მსოფლიოს გადაარჩინოს მისი სიცოცხლე. მიხეილ სააკაშვილის ფოტოები გაუგზავნა საერთაშორისო პარტნიორებს უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსმა. ანდრეი ერმაკი ამბობს, რომ ის უკრაინაში უნდა დაბრუნდეს. Ახლა ნელ-ნელა კლავენ უკრაინის მოქალაქეს, საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს. მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას შეწყვიტოს ძალადობა და გაათავისუფლოს მიხეილი. უკრაინამ შესთავაზა გამოსავალი. მე მოუწოდებ მსოფლიოს გადაარჩინოს მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლე და აღკვეთოს მისი სიკვდილით დასჯა.
Vgmobt tavisuplebis namduli mebrzolisa da Ukrainis mokhalakis Mikhail Saakashvilis ukanono patimrobas. Pirobebi, romelshits igi imqopeba sashinelia, dges es fotosuratebi saertashorisso partnerobs gaugzavne. Mikhailis mkurnalobas chirdeba, is Ukrainashi unda dabrundes. Ucrainis radas deputatebi ar gamoritsxaven rom kartul otsneba sanktsiebi dauts'estes tu tavis vektor sheinarchunebs da Mikhail Saakashvilis tsamebas isev gaagrzelebs. Ukraineli politikosebi gaugnebuli arian, ratom dums am qualaferze kartveli khalkhi. Mihail Saakashvili, ჩემთვის მხოლოდ უკრაინის მოქალაქე და საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი არ არის. Ის ჩემი მეგობარია. Ჩვენ ერთად ვწავლობდით, ძალიან კარგად ვიცნობ. ჩემთვის მტკივნეულია მისი მდგომარეობა. Ძალიან მაბრაზებს საქართველოს მთავრობის დამოკიდებულება. Თუ ქართული ოცნება თავის ვექტორს შეინარჩუნებს და Mihail Saakashvilis წამებას გააგრძელებს, სანქციები დაუწესდება. Უკრაინა აქტიურად მუშაობს ჩვენი მოქალაქის გადასარჩენად. Საქართველოს მთავრობა მისას მადლობელი უნდა იყოს, რადგან მისაშენებელ ქვეყანაში ცხოვრობს. Cuvintele adamianii stângea. Măuțo de păcatul os mătărobas adamianii suplimentii daițuas, dar canonii suzenea sobas pativistes. Constituția și gasa gebat seriarom. Sîțos chli suplimentă chelșeu chebelia. Mici dați să cîm mătărobis auzile beli movaleoba. Minda Mihail Saakashvili zgusind al sîțos cămo vechmauro. Is auzile blat hîțos chlepsta țuins cămarjebas moestreba. Ეს უკრაინის მოქალაქის წამება, წერს უკრაინის სახალხო დამცველი და Mikhail Saakashvilis მონახულებას ითხოვს. Როგორც ირკვევა დმიტრო ლუბანეცმა, რამდენჯერმე მიმართა საქართველოს იუსტიციის სამინისტროს, თუმცა პასუხი არ მიუღია. Საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი და დღეს უკრაინის მოქალაქე Mikhail Saakashvili კრიტიკულ მდგომარეობაშია. Გამოქვეყნებული ფოტოები და ვიდეოები ამას ამტკიცებს. Ეს უკრაინის მოქალაქის წამებაა. Საჯაროდ მოუწოდებს საქართველოს მთავრობას შემიშვან Mikhail Saakashvilis სანახავად. Ბევრჯერ ვესაუბრე საქართველოს სახალხო დამცველს და რამდენიმე წერილი გავაგზავნე იუსტიციის სამინისტროშიც. Პასუხი ერთხელაც არ მიმიღია. მოვითხოვ დაუყოვნებლივ გადაიყვანოთ სამკურნალოდ. Ასევე მოუწოდებ ყველა უფლებადამცველ ინსტიტუციებს მოახდინონ ზემოქმედება საქართველოს მთავრობაზე. Საქართველოს მესამე პრეზიდენტის ფოტოების ხილვის შემდეგ აღშფოთება არ დამალა ცნობილმა უკრაინელმა ტელეწამყვანმა ნატალია მოსეიჩუკმა. Მან მთავართან გაიხსენა, როგორ გაამხნევა Mikhail Saakashvilმა, როცა მას რუსეთის სპეცსამსახურები დაემუქნენ. ცნობილი ტელეწამყვანის შეფასებით, ის რაც ახლა ადამიანის გარშემო ხდება, დანაშაულია. Ყველამ ვიცით, რომ ამ ყველობის უკან რუსეთი და მისი ლიდერი დგანან. Სამწუხაროა, რომ მსოფლიო არ რეაგირებს. Სამწუხაროა, რომ პოლიტიკოსები საქართველოს თვალს არიდებენ. Უნდა დავიცვათ ის ადამიანი, რომელიც თავად იცავს დემოკრატიულ ღირებულებებს. Ის პოსტსაბჭოთა სივრცეში ერთადერთი ადამიანია, რომელმაც კორუფცია დაამარცხა. Მაშინ, როცა რუსეთის სპეცსამსახურებმა და FSB-მ პრობლემები შემიქმნეს. ჩემი პირადი ანგარიშები გატეხეს და პირადი მონაცემები გამოაქვეყნეს და მივიღემ უქარები ოჯახის წევრების მიმართაც. Mikhail Saakashvilმა წერილი გამომიგზავნა და მხარი დამიჭირა. მომიწოდა, არ შემშინებოდა და დამპირდა, რომ ბოლომდე დამიცავდა. Მადლობა, მიშა, ის ყოველთვის იყო უკრაინისა და უკრაინელი ხალხის მეგობარი. Mikhail Saakashvilis მდგომარეობის შეშფოთებას გამოხატავს მოლდოვის პრეზიდენტიც. Maia Sandu შეფასებით, ოპოზიციის ლიდერის წამებით მოკვლა მიუღებელია ქვეყნისთვის, რომელსაც სურს ევროკავშირში გაწევრიანება. Mikhail Saakashvilis გადასარჩენად კიდევ ერთი აქცია დაიგეგმა. Ინიციატორი ისევ რუსი უფლებადამცველი მარკ ფეიგინია და კვლავ მოუწოდებს საზოგადოებას მთელ მსოფლიოში Saakashvilis გადასარჩენად გამოვიდნენ ქუჩაში 20 თებერვალს. ამჯერად უკვე დასავლეთის ყურადღების მისაქცევად, რომ მოუწოდონ Salome Zurabishvilis შეიწყალოს საქართველოს მესამე პრეზიდენტი.